Ახალი მემარჯვენეებიდან ქართულ ოცნებამდე დავით სარდანელიძე კოალიციას უერთდება. პარტია სწავლობდა რან მინდა ქვეყნის შენებაში პატარა აგური მეცდავდო აღნიშნა სარდანელიძემ ტელეკომპანია მაესტროს პირდაპირ ეთერში. ის არ გამორიცხავს, რომ მიღებული გადაწყვეტილების გამო მას, როგორც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს პრობლემები შეექმნას, თუმცა აქვე დასცენს, რომ ეს ყველაფერი გააზრებული აქვს და პრობლემების არეშინია. დავით საგანერიძის გადაწყვეტილებას ახალი მემარჯვენეები კრიტიკულად შეხვდნენ. მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერის მანანა ნაჭყებიას მოსაზრებით ყოფილმა თანაპარტიელმა არასწორი პოლიტიკური ნაბიჯი გადადგა. ცხადია, მისი ხედვა ჩემი აზრით არასწორია, შესაბამისად შეიძლება მისი ხედვა იყოს ჩემს მიმართ არასწორი. სწორსა და არასწორს განსჯის საქართველოს მოსახლეობა ამომრჩეველი 2012 წლის ოქტომბერში, როდესაც გააკეთებს არჩევანს. მანანა ნაჭყებია არ გამორიცხავს, რომ ყოფილმა თანაპარტიელმა ქართულ ოცნებაში გაწევრიანების გადაწყვეტილება კოალიციის წევრებთან შეხვედრისა და შეთანხმების შედეგად მიიღო. თავად დავით საგანერიძე არ უარყოფს, რომ ქართული ოცნების მხრიდან შემოთავაზება იყო, თუმცა საბოლოო არჩევანი ბიძინა ივანიშვილის ტელეკომპანია კავკასიაში გამოსვლის შემდეგ გააკეთა. საკრებულოს დეპუტატი ყოფილი თანაპარტიელების პოზიციას კი სრულიად ბუნებრივს უწოდებს. ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკურ პლატფორმაზე ვდგევართ დღეს. მათ აქვთ გარკვეული ხედვა, მე ჩემეული ხედვა და ეს ხედვები დიამეტრალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ბუნებრივია, მათ შეიძლება არ მოსწონთ ჩემი გადაწყვეტილება და გააკრიტიკეს, ისევე ბუნებრივია, მე არ მომეწონა მათი გადაწყვეტილება და მათი ხედვა. და შესაბამისად იმედომას დავტოვე მე ის თანამდებობების. ქართული ოცნება საგანერიძის არჩევანს მიესალმება. როგორც კოალიციის ლიდერმა მანანა კობახიძემ აღნიშნა, მისთვის განსაკუთრებით სასიამოვნო ფაქტია, რომ ყოფილმა მემარჯვენემ გადაწყვეტილება ივანიშვილის ტელევიზიით გამოსვლის შემდეგ მიიღო. ასეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მე როგორც პარტიის თავმჯდომარეს უნდა მახარებდეს და ზოგადად ქართული ოცნებისთვის რამდენი ადამიანი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და სწორად მიხვდება რა სურს რეალურად ბიძინა ივანიშვილს ამ ქვეყნისთვის, ეს იქნება ქართული ოცნების ახალი წევრი 27 მაისს წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებისადმი მიძღვნილ აქციას შეუერთდება.